მოგესალმებით, გონი ჩემს უკან ჩანს კარგად, აი ესენი თამაშობენ ფრიზს აქტიურად. წინა ვიდეოში განვიხილეთ, გარე ხელისპასი რა, დაახლოებით ესე ისვრე. წერა თითი აქვს, ორი უკანას თითი აქვს. ეხლა უნდა განვიხილოთ შიდა ხელისპასი, შიდა როგორ კეთდება. შიდა კეთდება ასეთნაირად. მოკლედ, შიდა ხელისპასი კეთდება ესე. ორ თითს ვიღებთ, ამ ორ თითში ვსვავთ. ორს ვადებთ უკანა მხარეს, აი აქ ჩანს გონი კარგად ვიდეოში უკანა მხარეს და ერთ წერას საცვენებას ვაკეთებთ. აი აქ გაჭრილები რო არის, ზაზორები ეგრეთ წოდებული, მაგაზე ვდებთ ხელს. ანუ შიდა ხელის პასს რო ვაკეთებთ, დაახლოებით ესე, აი ფეხზეც გვერდზე ცოტა ჩავჯდეთ და ვისაც ვესურვით იმისკენ, მოკლედ წინ არ ვდგავთ ნაბიჯს, ვდგავთ გვერდზე, გვერდულად ვდგებით და ცოტა მუხლებში ვიხრებით, ვჯდებით და აი დაახლოებით აი ესე ვისურვით, ცოტა მოხრილ მდგომარეობა. ეხლა ვითამაშებ, რამდენად თამაში ვისური მაგპას გავაკეთებ არ ვიცი, მაგრამ გადავიღებ. და ვნახოთ რა გამომივა. თქვენ კიდე არ დაგავიწოდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. მადლობა ყველას. ესა ერთგვარი ვარჯიში რა. ასების. და გახსნის, როგორ გაეხსნას და ასე როგორ მისცეს რა. აი ესე გვერდზე გავდივართ და მუხლის დონეზე ხელი, ორი თითით გვიჭერია აი ამებით, ესე. და სადაც ვისვრით, ახლა სროლას განახებთ. მოკლედ აი ესე ვისვრით რა, გვერდზე ნაბიჯი და Nice shot.